საქართველოს მესამე პრეზიდენტის ადვოკატი დიმიტრი საძაგლიშვილი ამბობს, რომ პენიტენციურ დაწესებულებაში მყოფი მიხეილ სააკაშვილის მდგომარეობა გუშინ ღამით გართულდა. მისი თქმით, ამის გამო საჭირო გახდა რეანიმატოლოგთა ჩარევაც, ამის შესახებ მან რუსთავის პენიტენციურ დაწესებულებასთან ისაუბრა, სადაც სააკაშვილია დაპატიმრებული. Михаил Саакашвилис ანალიზებში ერთ-ერთ საცოცხლო მაჩვენებელი დაეცა კრიტიკულ ზღვრამდე და საჭირო გახდა რეანიმატოლოგთა ჩარევა, რის შემდეგაც დასტაბილურდა ეს მაჩვენებელი. ეს ადასტურებს იმას, რაც კონსილიუმმა საკუთარ რეკომენდაციაში და დასკვნაში თქვა, რომ ეხლა შიმშილობის ისეთ ფაზაში შედის მესამე პრეზიდენტი, რომ ნებისმიერ დროს არის მოსალოდნელი ჯანმრთელობის მდგომარეობის მკვეთრი გაუარესება და შესაბამისად დღის წესრიგში დადგება დაუყოვნებლივი სამედიცინო სერვისის გაწევა. კონსილიუმის დასკვნა არ სრულდება იუსტიციის სამინისტროს მხრიდან. კონსილიუმის დასკვნის შესაბამისად სახალხო დამცველმა გასცა რეკომენდაცია, რომ 18 დაწესებულებაში არ უნდა მოხდეს მიხეილ სააკაშვილის გადაყვანა და ამის შემდეგ კონსილიუმის ერთ-ერთი მთავარი წამყვანი წევრი, საზოგადოებისთვის ცნობილი ძალიან ძლიერი ექიმი, მაღალი რეპუტაციის მქონე ექიმი, ტოვებს კონსილიუმს. ეს რას ნიშნავს? ეს ნიშნავს ერთადერთს, რომ სახელმწიფოს მხრიდან ხდება მიხეილ სააკაშვილის სიცოცხლით და ჯანმრთელობით მანიპულირება, მისი სიცოცხლით და მისი უსაფრთხოებით მანიპულირება. სახალხო დამცველის შეფასება და პოზიცია იყო ერთ-ერთი ჯანსაღი პოზიცია, რომელიც განაცხადა სახალხო დამცველმა და რეალურად ეს კონსილიუმი ხო იმიტომ შეიქმნა, რომ ამის რეგულაციებს უნდა გაიზიაროს იუსტიციის სამინისტრომ და დაეთანხმოს, ხო? Ну, აღმოჩნდა, რომ ამ კონსილიუმის შექმნა იყო რაღაც სპეკულირება, თითქოს ხელისუფლება ზრუნავს მიხეილ სააკაშვილის ჯანმრთელობაზე და უსაფრთხოებაზე და აღმოჩნდა, რომ არ ზრუნავს, არცნის ჯანმრთელობაზე არ ზრუნავს და არცნის უსაფრთხოებაზე არ ზრუნავს, იმიტომ რომ საუბრობს ისევ და ისევ, რომ 18 დაწესებულებაში უნდა წაიყვანოს.